მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებო და აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ისე ამ ორაკულზე გამახსენდა ერთ-ორ დღეში ჩამომივა ძალიან კარგი დასტები, ძალიან საინტერესო დასტები, ასე რომ გამოიწერეთ აროს არხი, რომ არ გამოგჩეთ საჯარო გაშლები, დარო საჯარო გაშლები. Ხოლო რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ატარო საჯაროდ გაშლას, ეს იქნება პერსპექტივა ურთიერთობის, ახალი ნაცნობობა. Ახალი ნაცნობობა. Მოდით ვნახოთ ერთი ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. Შევხედოთ ვნახოთ. Ნახოთ ერთი როგორ ხედავს, რანაირად ხედავს ორაკული აი ამ ნაცნობობას, ხო? Ახლად გაცნობილ პიროვნებას. Როგორი ურთიერთობა იქნება, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. ვინ არის ის? Პირველი შეკითხვა. ვინ არის ის? Პირველი. მეორე. Რა აქვს მას ჩაფიქრებული თქვენთან მიმართებაში? Რას ფიქრობს? გულში თქვენს მიმართ რას ფიქრობს? Ნახოთ. Მეორე. Მესამე შეკითხვა ასეთი. სადამდე მიგიყვანთ ეს ნაცნობობა? სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ აი ამ ნაცნობობამ? ანუ სადამდე შეიძლება მივიდეს? მეოთხე. ორაკულის რჩევა თქვენთვის. რას გირჩევთ ორაკული? და მეხუთე. საბოლოო შედეგი, როგორ დაგვირგვინდება აი ეს ნაცნობობა? აი ესე. ესე გამოიყურება ეს სქემა. პატარა სქემაა. ეს იგი პირველი. ვინ არის ის? ვინ არის ის? ვნახოთ. რა საინტერესოა. მე მგონი ეს ადამიანი თქვენი ბედია. რა მოვით არ გაინტერესებთ. ვინ არის ის მეთქიდან? ნახეთ. ბედი. თქვენი ბედი. ახალი ნაცნობობა. აი ესე ჩანს, როგორც თქვენი ბედი. აბა შემდეგ ვნახოთ, შემდეგი შეკითხვა. რა განზრახვა აქვს ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში? გულში რა აქვს, როგორ მოსწონხართ? ეს არის რვიანის მონეტები. მონეტები, ეს არის აქტივობა, სურვილი, რაღაც ახალი შექმნის. აი ამ პიროვნებას განზრახული აქვს, ანუ ჩანაფიქრი აქვს თქვენთან ერთად ოჯახის შექმნის, ან რაღაცა ახალი წამოწყების ცხოვრებაში. Ну, რა უნდა იყოს სხვა თუ არა ოჯახის შექმნა, ხო? ახალი ურთიერთობა, დაოჯახება და ასე შემდეგ. ამ პიროვნების ჩანაფიქრი, აი ასეთია თქვენთან მიმართებაში. ხედავთ რა კარგები ამოვიდა. პირველი ეს, ვინ არისო და ეს პასუხი ამოვიდა. საქორწინო ბეჭედია, თუ ვერ ხედავთ. და ტუზის კვერთხები, ეს არის სურვილის ასრულება. ტუზია. შემდეგ მეორე ამოვიდა ეს, რა ჩანაფიქრი აქვს მას? ეს არის გასაღები, ოქროს გასაღები და რვიანის მონეტები, აქტივობა და ყველაფერი კარგი. ჩანაფიქრი უსრულდება თქვენთან მიმართებაში. ხო, მივალთ იქამდე. რა ჩანაფიქრია, გამოიკვეთება ეს ყველაფერი. სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ აი ამ ურთიერთობამ? სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ ამ ურთიერთობამ? აქ ჩანს მეშვიდი არკანი და კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი, ეს ალბათ თქვენ ხართ. მაგრამ ნახეთ, რამდენადაც ეს ურთიერთობა იქნება ბედნიერი. წყალქვეშა დინებებიც გამოჩნდა. ანუ ვიღაც კონკრეტული პიროვნება დაიწყებს, რას იცით, აი ამღრევას, სიტუაციის ამღრევას და ხელის შეშლას. ეს ბუნებრივია, ყოველთვის ასე ხდება თითქმის. როცა ადამიანი ბედნიერად იგრძნობს თავს და აი იქვე უნდა დაიძრას წყალქვეშა დინებები. ეშმაკები იღვიძებენ, მოშორნე ადამიანები იღვიძებენ, რომ რამენაირად შეგიშალოთ ხელი. უარყოფით ენერგიები დაიწყებენ ხოლმე გააქტიურებას. მოკლედ, ვიღაცა იწყებს აი რაღაცა თავისი გესლის გადმონთხევას და ამ ურთიერთობის ჩაშლის მცდელობა ექნება.
მესამე, მეოთხე ორაკულის რჩევა თქვენთვის რა არის ეს? Რჩევა. Რვიანის ხმლები ახლა ამ აქედან გამომდინარე, აი ამ წყალქვეშა დინებების ფონზე თქვენი გამოუვალი სიტუაცია ჩანს, სალს შებოჭილობა ჩანს, დაბნეულობა ჩანს და სოციალური ქსელი, სოციალური ქსელიდან მოდის თითქოს ეს უსიამოვნება, სოციალური ქსელიდან. Იმიტომ რომ აი ეს რვიანის ხმლები და სოციალური ქსელი ერთად არის. Აი აბა ვნახოთ შემდეგ, მეხუთე. Ამ გამოსავალიდან გამოსვლა. Გამოსავალიდან გამოსვლა. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ მახეში გაებმევა ბოროტი და შურიანი, გამომჟღავნდება და ჩანს ცხრიანის კვერთხები. Რომელიღაცა მხარი, ან თქვენ, ან ის, დაფიქრდება ამ ურთიერთობაზე. Gavagzelo tu ara, gavagzelo tu ara, ai picropt ese. Is ara, mengon, is ara. Is darts unebuli, rot kventan sors, urtiertoba, uprot kven picropt. Tkven mhares aris ai es. Titkos ai asedic, alkesha, dine bebis, gakt iurebat kven, halis dagag arguineptrom, ai amahal urtiertobashi. Igote seriozula tipicrot ambironebaze. Ვნახოთ ერთი. Აი ეს პიროვნება, რომელიც ცდელობას ამჟღავნებს, რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა. Დამთავრდება. Დასრულდება აი ამისი მუშაობა, აი ძალიან ცუდი გესლები, ძალიან ცუდი გველური რაღაც ინფორმაციის გამჟღავნება კი არა და გაჟღერება. Იმიტომ რომ ამოვიდა ცხრიანის მონეტები, ეს არის მარტო ხელა ქალი. Რომელიც არის ეგოიზმით სავსე და ნუ ცდილობს ბუნებრივია გაეგოისტებულია და ცდილობს თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას. Აბა ახლა ამ ბოლოზე დავსვათ ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ვიღაცა შემოპარული ურთიერთობაში, ხალხი, ხალხის ენები ჩემოკარგო, აი. ხალხის ენები ძალიან ჭორაობენ თქვენზე, მასზე. Შური აქტიურდება და ამიტომ იცით რა, ძალიან ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ბედნიერებაზე, ძალიან ცოტა ისაუბრეთ ერთმანეთზე და ძალიან ცოტა ისაუბრეთ თქვენ შთაბეჭდილებებზე სხვა ადამიანებთან, თუ რას ფიქრობთ ერთმანეთზე. Მოდით ნახოთ ამ პიროვნებაზე, შევეკითხოთ ორაკულს რა ინფორმაცია აქვს ამ პიროვნებაზე, რომელიც აი ასე ჩანს თქვენ ცხოვრებაში, როგორც ბედი, ნახეთ. Შევეკითხოთ. Ამ პიროვნებაზე. Ეს არის შვიდიანის კვერთხები. Შვიდიანის კვერთხების არის პრობლემების დაძლევა, ძლიერი პიროვნება, რომელიც დამოუკიდებელია, არავინ არ ეხმარება, დამოუკიდებლად იბრძვის ცხოვრებაში, სულ მარტო. Მასზე ძალიან ისეთი სამყაროსმიერი დახმარება ღვთის მადლია. დღის გზა ჩანს, დღის გზა. Აგრეთვე სამსახური. Სამსახურში შვენიერი კარგი პოზიცია აქვს. Მოკლედ ეს პიროვნება გიდგათ თქვენ გვერდით, როგორც არ ვიცი, მფარველი, როგორც მფარველი, ძალიან ისეთი მტკიცე ძალა, რომლის ხელშიც თქვენ არაფერი არ გაგიჭირდებათ. ეს პიროვნება თქვენ დაგიცავთ ყველაფერში. Მოკლედ, აი ასეთი უნდა მეორე ნახევარი იყოს, აი ასეთი უნდა იყოს მეორე ნახევარი, ხალხმა. ასეთი. Რაც შეეხება ახლა აი ამას, სადაც ჩანს ოქროს გასაღები. ოქროს გასაღები ამ ურთიერთობას მოყვება რა? Ანუ ამ პიროვნებას რა აქვს ჩაფიქრებული ამ ურთიერთობაში? Სადამდე უნდა რომ მი, ანუ თქვათ, რა უნდა ამ ურთიერთობაში? ნახოთ, დასრულდება ვერაგობა ვიღაცების ხელიდან, შური და აგრეთვე ყველაფერი ცუდი.
რაც ადრე იყო წარსულში მის მხარეს. Მის მხარეს იყო ოჯახის გაშვება, ცოლის გაშვება და ამპიროვნება ყავს ცოლშვილი, ოღონდაც გაშვებული. განქორწინებული და აი ეს კარტი ამოვიდა თქვენთან გამაფრთხილებელი. Ai am hrif, cam aptrilebe, rut, când ar motrudet. Vistenas, când gapt urtirtoba, mas aus, ertipirit, sol, švili, ubrod, arax urtirtoba, mattan. Sakmal, seriozul, pironeba, mera rauk, natehla, verez, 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 მოკლედ არიან ესეთი ქალები, რომლებიც ვერეგუებიან თავიანთი ყოფილი ქმრების თავისუფლებაზე გასვლას. Იმიტომ რომ თვითონ ვერ იმორჩილებენ ქმრებს და იმასაც ვერეგუებიან, რომ სხვასთან დადიან. Ვნახოთ. Გზა ჩანს. Ну, კიდევ აი ამ ცოლქმრის ისტორია მოდის კიდევ, რომ დაანება თავი და ასე შემდეგ. Da, nu, ახალი ურთიერთობა ამოდის, ეს არის უკვე თქვენი ურთიერთობა. Da, ალბათ ნახოთ ერთი ცალკე შევეკითხოთ თქვენ და ის. Რა პერსპექტივა გაქვთ, ნახოთ თქვენ და მას, რა პერსპექტივა გაქვთ. Თქვენ და მას, რა პერსპექტივა გაქვთ, ნახოთ. Შვიდიანის კვერთხები, ეს არის პრობლემების დაძლევა. Აგრეთვე კიდევ გამაფრთხილებელი არკანი ამოდის, რომ შეცდომა არ დაუშვათ. Ათიანის არკანი ამოდის, რომ რაღაცა ახალი იწყება და ძველი მიდის წარსულში. Ისევ ამოვიდა ოქროს გასაღები. Აი, ოქროს გასაღები ისევ ამოვიდა. Ეს შეიძლება იყოს ახალი სახლი, ახალი ბინა, პერსონალურად თქვენთვის. Ახალი ოჯახისთვის. Აბა. Ну, ხალხის თვალები ჩანს, აქ ლაპარაკი. ლაპარაკი მიზანში ყავხართ ამოღებული ამ ადამიანებს და აი ეს ადამიანი ამოვიდა ისევ. Ძლიერი პიროვნება, ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები ეს არის ძლიერი ადამიანი, რომელიც ზურგს გიმაგრებთ, რომელიც გვერდით გიდგათ და თქვენ თქვენთვის ასე ვთქვათ დაუძლებელი რო არაფერი აღარ იქნება, ეს ისეთი პიროვნებაა. ისეთი ადამიანია, ძალაერთობაში თქვენ ყველაფერს შეძლებთ. Ai set informația amovită თქვენთვის და Da, visa upret raze. Ახალ ურთიერთობაზე, ახალი ურთიერთობის რა ერქვა? Ხო, პერსპექტივა. Ახალი ნაცნობობის პერსპექტივა. Ახალი ნაცნობობის პერსპექტივა იქნება თქვენკენ და აი ასეთი პიროვნება გელოდებათ მომავლიდან. Ასეთი პიროვნება. Didi მადლობა რომ მომისმინეთ, didi მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Კიდევ შეგახსენებთ რომ ხვალზე ჩამომივა ძალიან ძალიან კარგი დასტები და გამოიწერეთ აროს არხი რომ არ გამოგჩეთ ესეთი საინტერესო საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeureb 599577343. Damireket dami mesijet, davtkvat ro saati da tkventvis gavshalot da ro tkvensave shegitkvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargat qopna da khvtishetsevna khonodet. Momaval shekhvetrande.